გარდაბნის მუნიციპალიტეტში 2019 წელს აღმზრდელო დაწესებულებების რეაბილიტაციამ მშენებლობისთვის 7 მილიონამდე ლარი დაიხარჯა. თანხა როგორც სამშენებლო სამუშაოებს, ასევე კეთილმოწყობის პროცესზე გადანაწილდა. რა იგეგმება 2020 წელს მუნიციპალიტეტში სფეროს განვითარებისთვის? მარიამ მარგიანის და ზურა ზურაბიშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების რეაბილიტაციის, კეთილმოწყობისა და მშენებლობის სამუშაოების დაფინანსებისთვის 2019 წელს გარდაბნის მუნიციპალიტეტის მერიამ 7 მილიონამდე ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება დაიწყო. ბაღების მშენებლობა სახელმწიფო შესყიდვების საფუძველზე გაფორმებული ხელშეკრულებების თანახმად მიმდინარე წელს მოხდა. აღნიშნული თანხით არა მხოლოდ სამშენებლო სამუშაოების უზრუნველყოფა დაიგეგმა, არამედ, როგორც ტივიოთ თან საუბარში, მუნიციპალიტეტის ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი აღნიშნავს, პრიორიტეტად საკვების ხარისხის გაუმჯობესება და ინფრასტრუქტურის მოწყობა შეირჩა. საკითხები კი სპეციალისტებთან ერთად იქნა შერჩეული. მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ 2019 წელს განსაკუთრებული მნიშვნელობის საკითხად უსაფრთხოება მიიჩნია და მიმდინარე წელს ბაღების დიდ ნაწილში, სამზარეულოებში ელექტროქურების დამონტაჟება მოხდა. ჯემალ დავითაძე, რომელიც გაერთიანებას უკვე რამდენიმე წელია ხელმძღვანელობს, აღნიშნავს, რომ 2019 წელი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებისთვის განსაკუთრებით წარმატებული აღმოჩნდა. მისი თქმით, სამზარეულოებში ელექტროქურები შეტანილია და ძველი სისტემა მხოლოდ სამ ფილიალში მუშაობს. მისივე თქმით, მუნიციპალიტეტის მერიის ჩართულობით 2020 წლის ბიუჯეტის პროექტში აღნიშნული სამივე ფილიალის მოწყობა გათვალისწინებულია. მნიშვნელოვანი გამოწვევა 2019 წლის დასაწყისში გაერთიანებისთვის კვების კალორეჟის გაუმჯობესება იყო. ჯემალ დავითაძის განცხადებით, აღსაზრდელებისთვის მრავალფეროვანი მენიუ შედგა, რაც მათ უფრო სწრაფ განვითარებას ხელს შეუწყობს. როგორც ტივიოთხისთვის გახდა ცნობილი, ბაღებში ამ დროისთვის სასმელ წყალთან დაკავშირებული საკითხიც გადაჭრილია და მოძიებული თანხების საფუძველზე ფილიალებს საჭიროების შესაბამისად წყლის კომპანიები ემსახურებიან. სერიოზული მოთხოვნაა, თქვენ იცით, სურსათთან და სურსათის უზრუნველყოფის ხრივ ბაღებში. ეს საკითხიც უკვე მაქსიმალურად მოწესრიგებულია, სადაც წყლის ლაბორატორიული შემოწმები ჩავატარეთ და ვთქვათ იქ, ვთქვათ, ვერაკმაყოფილებ და ჩვენ დამატებით ეგრეთ წოდებული დაბეჭდილი წყალი შეგვაქვს. ამასთან ერთად კვების ხარისხი 2018 წელთან 2019-ში მენიუც, რა თქმა უნდა, შესაბამისად თანხაც ზედმეტი გამოიყოს, სულ განახლებული მენიუთი შევხვდებით 2020 წელს. დღეს ყველგან ჩვენ გვაქვს ცენტრალური გათბობა სამ საბავშვო ბაღის გარდა. იმიტომ რომ იქაც ალბათ მომავალში მოხდება რეკონსტრუქციები, მომავალი წლისათვის იგეგმება. ამისათვის ძალიან დიდი თანხა მერიამ უკვე შეგპირდა. ეს რაც დადგინოთ, არცეთ საბავშვო ბაღში არ უნდა იყოს გაზფიგურები სამზარეულოში. ყველგან შემოვიტანთ აუცილებლად ელექტროღუმელებს უსაფრთხოების მიზნით. შემოტანილი იქნა ამ წელში ძალიან დიდი რაოდენობით უსაფრთხოების საკითხები, თუნდაც სახანძრო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით. ცეცხლმაქრები გარდაბნის არც ერთი სოფელი სააღმზრდელო დაწესებულების გარეშე არ იქნება, აცხადებს ჯემალ დავითაძე. აღნიშნულისთვის პირველი ეტაპის სამუშაოები უკვე დაწყებულია. წელს გარდაბან 7 ახალი ბაღი შეემატა. შეიქმნა დამატებით 90 სამუშაო ადგილი და 400 აღსაზრდელ სკოლამდელი განათლების მიღების საშუალება მიეცა. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გარდაბნის მუნიციპალიტეტი რეგიონში იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ფილიალებში 64 მეორე კატეგორიის აღმზრდელ პედაგოგი მიიღო და მათ სერტიფიცირებაზეც მუნიციპალიტეტმა თავად იზრუნა. რაც შეეხება სამშენებლო მასშტაბურ სამუშაოებს, ახალი საბავშვო ბაღი შენდება სოფელ კუმიში, რომელიც 2020 წელს 110 აღსაზრდელს მიიღებს. სოფელ ახთაკლიაში კი მშენებარე ბაღში 6 ახალი ჯგუფი გაიხსნება. უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ახალ შენობაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის ადაპტირებული გარემო მოეწყობა. დაგეგმილია ლიფტებისა და სხვა საჭირო აღჭურვილობების მონტაჟი. როგორც ცნობილი გახდა, ინტერიერთან ერთად გარდაბნის ახლადაშენებული ბაღების ეზოების კეთილმოწყობაც მოხდება. 2019 წელს 7 საბავშვო ბაღი შემატა, მაგრამ 2018 წლის მეორე ნახევარში 17 საბავშვო ბაღი კაპიტალურად გარემონტდა, თანამედროვე. და 2020 წელში დაგეგმილი არის ყველა საბავშვო ბაღის ეზოს რეაბილიტაცია. ასე რომ მთლიანობაში ჩვენ 2020 წლისათვის გარდაბნის მუნიციპალიტეტში არცეთი დასახლებული პუნქტი არ იქნება, სადაც არ იქნება საბავშვო ბაღი. 2019 წელში გარდაბანს კიდევ შეემატა 7 საბავშვო ბაღი. ეს არის ქესალო, ნაზარლო, ყარაჯალარი, ჯანდარა, კალინინო,
ნაგები და გამარჯვების ნომერ მესამე სამაუშო ბაღი. Როგორც ტივიოთხს მუნიციპალიტეტში განუცხადეს, გარდაბანში საღმზრდელო დაწესებულებების მოწყობის, რეაბილიტაციისა და მშენებლობის პროცესი 2020 წელსაც აქტიურად გაგრძელდება. მომავალ წელს ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა ორ სოფელში უკვე დაგეგმილია. ახალი შენობების აშენება სოფელ სააკაძეში, მუხროვანსა და ქვემო თელეთში იგეგმება.